განვაგრძოთ გამოშვებას და ჩვენი კიდევ ერთი სტუმარი იქნება ხალხის ძალის დეპუტატი მიხეილ ყავალაშვილი, რომელიც ქართული ოცნების საარჩევნო სიის 18 ნომერია. ბატონო მიხეილ, მოგესალმებით, მადლობა რომ გვერთობთ. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენს ტელემოყურებელს. მე თქვენთან საუბარს დავიწყებ გავაგრძელებით თემით, აი რომელსაც წინა სტუმართან საუბრობდით ბოლოს. დღეს დილით ქართულმა ოცნებამ წარადგინა ინფორმაცია ადგილობრივ სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან დაკავშირებით. ამ კვლევის თანახმად, ცესკოში რეგისტრირებული ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების 53% არის მიკერძოებული ოპოზიციის სასარგებლოდ. თქვენ ოპონენტებს ამ დასკვნების არჩევნად აიხლა მოისმინეთ კიდევაც ალბათ ხათუნა სამიძის შეფასება, ისინი კიდევ ერთხელ საუბრობენ, რომ ხელი სუფლება სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ გამოდის. მათ აქვთ საკუთარი არგუმენტები, თქვენ გაქვთ თქვენი არგუმენტები, აი თქვენ შეფასება მაინტერესებს, ვის უნდა დაუჯეროს საზოგადოებამ, რომელიც ორივე მხრიდან სხვადასხვა ინფორმაციას და ვერსიას ისმის. მე მგონი ძალიან საინტერესო ბრიფინგი იყო და ფაქტებზე დაყრდნობით საუბრობდა გივი მიქანაძე, წარმოდგენილი იყო არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებსაც პირდაპირ, ასე ვთქვათ, კავშირი აქვთ პოლიტიკურ პარტიებთან, ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებთან, პირდაპირ არიან, ასე ვთქვათ, გადაბმული ერთ ორგანიზაციად არიან წარმოჩენილი და ეს დაახლოებით ხო თქვენს დაასახელეთ 26 ორგანიზაცია და დანარჩენები, რომლებსაც ესეთი, ასე ვთქვათ, კავშირი არ აქვს, პირდაპირ იღებენ მონაწილეობას ანტისახელისუფლო, ასე ვთქვათ, კამპანიებში, ხო, პირდაპირ მოუწოდებენ საზოგადოებას, რომ არ აირჩიონ ქართული ოცნება და, ასე ვთქვათ, დისკრედიტაციას ახორციელებენ ხელისუფლების წინააღმდეგ. ეს ხო ჩვენ ისედაც ვიცოდით, ჩვენ რომ ეს პროცესი დავიწყეთ არასამთავრობო ორგანიზაციების მხილება, ხო, ამასთან იყო დაკავშირებული, რომ მათი გარე პატრონების მიერ დაფინანსებული ეს თანხები, რომ გამჭირვალე ყოფილიყო და როგორ უკავშირდება თავად ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს და როგორ არის ეს ყველაფერი ერთმანეთთან გადახლართული და სინამდვილეში ამ ბიზნესის გასაჯაროებას იმიტომ ვითხოვდით და იმიტომ ვითხოვთ საზოგადოება, ხო, იცოდეს საზოგადოება, მესათურის ორგანიზაცია რა მიზნით ფინანსდება და რა საქმიანობას ეწევა, ხო? მხოლოდ ეს წერია კანონში, რომელზეც ასეთი ნებათახელვა გამოიწვია, ხო? და ამ კანონის მიღების შემდეგ ვაკვირდებით პროცესს და თავად ეს ორგანიზაციები უკვე ხილებული, ღიად, ყოველგვარი, ასე ვთქვა, წესების გარეშე ახორციელებენ ამ ქმედებებს, ხო? ეს არის საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ჩვენთვის ეს ისედაც ცნობილი იყო და აუცილებელია, რომ ეს არჩევანის გაკეთების დროს საზოგადოებამ კარგად გაათვისნობიერებს, რომ ესენი არანაირი სადამკვირვებლო ორგანიზაციები არ არიან, ესენი არიან პირდაპირ განშტოება ამ პოლიტიკური რადიკალური ოპოზიციის, რომელსაც მე მეხუთე კოლონა დავარქვი, რომ პირდაპირ გარედან იმართებიან, იმიტომ იყო ესეთი ნებათახელვა, რომ მათ ელემენტარული გამჭირვალობის კანონთან ჰქონდათ პრობლემა, თავისი, ასე ვთქვათ, საქმიანობა, რომ საზოგადოებისთვის სამოქალაქო სექტორს ეძახიან თავისთავად, ხო, იმ საზოგადოებისთვის გახდეს გამჭირვალე მათი საქმიანობა, ამას ეწინააღმდეგებიან და როგორ ეწინააღმდეგებიან, ხო, რამის არ ვიცი, რევოლუციებს და ასე ვთქვათ, გადატრიალებას და ტექნიკური მთავრობის შექმნას. თუმცა თქვენი ოპონენტები მაგალითად არ გეთანხმებიან ამ შეფასებებში. ისინი საუბრობენ თქვენი მხრიდან სპეკულაციურ განცხადებებზე, თქვენ გადანაშაულებენ ამაში და აი თქვენ გზავნილებს აღიქვამენ ისე, რომ ხელისუფლება მიდის არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ, უნდა რომ გააუქმოს სამოქალაქო სექტორი, ოპონენტი პოლიტიკური პარტიები და თქვენი მიზანი არის ძალაუფლების შენარჩუნება. ხო, აი ჩემს წინ მე მგონი ხათუნა სამნიძე იყო, ხო, ხათუნა სამნიძე საუბრობდა. აი წარმოიდგინეთ, ახლა ჩვენ ხო საზოგადოებას, თქვენი მეშვეობით საზოგადოებას მივმართავთ და ვესაუბრებით, ხო? აი დამისახელოს ერთი პოლიტიკოსი ქართული ოცნებიდან, ჩვენი წარმომადგენელი, რომელმაც განაცხადა, რომ ჩვენ უნდა გავანადგუროთ ოპოზიცია. აი დამისახელოს ერთი მსგავსი წინადადება ჩვენი, ჩემი კოლეგებისგან, ასე ვთქვათ, გამონათქვამი ამ საკითხზე. ნუ ისინი ალბათ გულისხმობენ ოცნების ერთ-ერთ მთავარ დაპირებას, რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა გაუქმდეს, თუ ისინი მოიპოვებენ საკონსტიტუციო უმრავლესობას. რატომ დავსვი ეს კითხვა? რატომ დავსვი ეს კითხვა, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ანგარიშვალდებულება გვაქვს ჩვენ საზოგადოებასთან, პასუხისმგებლობა, რას ვეუბნებით?
რა ტექსტებით გამოვდივართ და რა ფაქტებზე დაყრდნობით გვაქვს ეს ინფორმაციები და რატო გვინდა ინფორმირებული იყოს სამართლიანი ჩვენი საზოგადოება, რომ სწორედ არჩევნებში მათ სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღოს, თავისუფალი სამართლიანი გადაწყვეტილება. როცა აი თეთრზე პირდაპირ შავსი ძახიან და პირდაპირი მოწოდებით, აი ხა უსმენდი და მაგიტომ საუბრობ, ხო? ჩვენ თარმიმდევრული ვართ, ჩვენ რო გარმოაცხადეთ, რომ ოპოზიცია, რომელსაც მე პირდაპირ მეხუთე კოლონა ფაქტებზე დაყრდნობით საუბრობ, რომ ეს ფაქტები, რომელზეც გამჭირვალობის კანონი პირდაპირი მნიშვნელობით ყველაზე კარგი ილუსტრაცია იყო, რომ ხო მარტივია, რომ გარედან დაფინანსებული დონორს რამდენჯერ მიმართა მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარე, რომ აი თქვენ მიერ დაფინანსებული ორგანიზაციების, ასე ვთქვათ, ანგარიშ ვალდებულება საზოგადოებასთან არის დაფარული. ძალიან გთხოვთ, იქნებ თქვენ მოახერხოთ და მოგვაწოდოთ ეს, ასე ვთქვათ, გამჭირვალობა, როგორ ფინანსდება და რა მიზნები აქვს ამ ორგანიზაციებს და მსგავსი, ასე ვთქვათ, იქიდანაც დახურეს ეს ყველაფერი და არანაირი პასუხი და არანაირი პასუხისმგებლობა არ აუღიათ. ხო, ჩვენ ხო ჩვენ სახელმწიფოზე საუბრობ, სადაც ამ სახელმწიფოში მოქმედი ორგანიზაციების გამჭირვალობაზე მაქვს საუბარი. ისევე არის პოლიტიკური პარტიები. პოლიტიკურ პარტიაზე როცა საუბრობ ჩვენ ხო ფაქტებზე დაყრდნობით ის პოლიტიკური პარტია, რომელიც 9 წელი მართავდა და თავად სტრასბურგის სასამართლოს აქვს დამტკიცებული სისტემურ დანაშაულს ჰქონდა, ასე ვთქვათ, ადგილი, სადაც შტოების მიხედვით ერთმანეთთან შერწყმული ეს სამთავრობო სტრუქტურები პირდაპირ მონაწილეობდნენ ადამიანის წამებაში, დატერორებაში, ბიზნესის წართმევაში და ასე შემდეგ. დაგვიანებულიც კი ეს პროცესი და ამ სამართლიან მოთხოვნას, რომელსაც საზოგადოება დიდი ხანი ელოდებოდა, ჩვენ ეს დავკვირდით საზოგადოებას, რომ აუცილებლად დავაყენებდით საკითხს, რომ გასამართლდეს და განადგურება შორის, ეს განადგურებას სწორედ ის ხელისუფლება აკეთებდა, ვის რიგებშიც ეს ქალბატონი ხათუნა სამლიძე და ეს მთელი რადიკალური ოპოზიცია იმყოფება და არიან ერთად ახლა. აი, ანადგურებდნენ სწორედ პოლიტიკურ პარტიებს, მედიასივრცეს, ბიზნესებს, პირდაპირ კლავდნენ ქუჩაში ადამიანებს და პატიმრებს, როგორ აწამებდნენ და უპატიურებდნენ. აი ეს პარტიები და ეს ორგანიზაციები დღეს ჩვენ თითქოს მოგვიწოდებენ და თითქოს ესე აჟღერებენ საზოგადოების წინაშე, ჩვენ ვინმეს განადგურება გვინდა. ბატონო მიხეილ, დიახ, მაკენის ინსტიტუტის ანგარიშზეც მინდა რომ კითხოთ, სადა შეზღუდულები ვართ დროში და ჩავეტიოთ. დღეს ისევ პოლიტიკური შეფასებების და ურთიერთბრალდებების, აი იმ ნაწილზე გეკითხებით, სადაც საუბარია რომ ნებისმიერ შემთხვევაში რა სცენარიც არ უნდა გამთარდეს, არჩევნების შემდეგ ქვეყანაში იქნება არეულობა, მნიშვნელობა არ აქვს, ვინ მოიგებს. აი ეს რა გზავნილია თქვენთვის? საბედნიეროდ ეს ინფორმაციები ჩვენ დაახლოებით რამოდენიმე თვის წინაც გქონდა, რომ მსგავსი, ასე ვთქვათ, პროცესები იგეგმება. ხალხის ძალას რომ დავიწყეთ, რომ ხილება კულუარული ინფორმაციების და მსგავსი დამოკიდებულება საქართველოს შიდა საქმეებში ჩარევებთან დაკავშირებით, ის ორმაგი სტანდარტი, რაზეც ჩვენ ვაპელირებდით და პირდაპირ მოუწოდებდით ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს, დავინახეთ, ხო, იქაც როგორი შეფასებები იყო. ესე იგი, მე საქართველოს პარლამენტის წევრს თურმე უფლება არ მაქვს, რომ კითხვა დაუსვა რომელიმე ქვეყნის ელჩს და მიმართო მისგან მისი მთავრობის მიერ დაფინანსებული ორგანიზაციები თუ რა შავ საქმიანობას აწარმოებენ და მათ მოუწოდო, რომ იქნებ გაერკვენ, ვის აფინანსებენ და რა მიზნით ხდება ეს დაფინანსება და თურმე ეს მე ჩამითვალეს, აი ამ განადგურების არ იყოს, ჩამითვალეს როგორც თავდასხმა პარტნიორებზე და შეურაცხყოფა და ასე შემდეგ, აი ეს მინდა დავანგრიო და პრინციპში საზოგადოება უკვე კარგად გაერკვა, რომ აღარა გვაქვს ჩვენ ის მოლოდინები და აი სკანდალურად რო ფასდებოდა რომელიმე კონგრესმენის მიერ გამოთქმულ აზრზე, რომ რაღაცა კრიტიკულ გამონათქვამს ითხოდი, პირდაპირ დღის ასე ვთქვათ, ნიუსი იყო ხოლმე და ამაზე კეთდებოდა მთელი, ასე ვთქვათ, მედიასივრცის ჟურნალისტების მიერ დღის წესრიგის შექმნა. აი ეს ყველაფერი დავამთავრეთ. ჩვენ თავისუფალი ქვეყანა ვართ, თავისუფალი ადამიანები, მით უმეტეს სახელისუფალ პარლამენტის წევრს ამის უფლება აქვს და ისიც სასაცილო იყო, რომ კანონის მიღებას მიგზავნოთ, კაცო. არც განიხილოთო. აი ესეთი
თითქოს თავისუფლების მოყარე ამ დასავლეთზე როგორ აქვს საუბარი, რომლისთვისაც ნამდვილად ამაქ მე პირადი გამოცდილება მაქვს და ვერ შევეგუები იმას, რომ საზოგადოების წინაშე პასუხისმგებელი პოლიტიკოსი გამოდიოდეს და ესე აპრიორი არანაირი ასე ვთქვათ მსგავსი რამე არც ერთ ჩვენთაგანს არ უთქვამს და პირდაპირ ძახისო აი განადგურებით გვემუქრებია. ეს რას ემსახურება ახლა, რომ გავაგზელოთ ეს ყველაფერი, რომ ეს არის დაგეგმილი პროცესი, რომ საქართველოს ხელისუფლებამ დაიცვა თავისი საკუთარი ინტერესები, არ შეასრულა დაკვეთა, რომელზეც აი ეს დღეების უკვე კარგად გამომშღავდა გაეროს სამიტიდან ჩამოსული ჩვენი პრემიერის მიმართ აი ესეთი მდაბიო საქციელი სამწუხაროდ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ესეთი უძლიერესი ქვეყნის მთავრობის მიერ განხორციელებული ეს მდაბიო საქციელი მართლაც მიუღებელია და ღიმილი ეს ხაჩერს ამერიკის საელჩომ არგუმენტებად დაასახელა ანტიდემოკრატიული ქმედებები, დეზინფორმაცია და ნეგატიური რიტორიკა. აი ყურეთ თამარ, როგორი მარტივი შესაფასებელია და ნებისმიერი მოქალაქისთვის ძალიან მარტივად გასაგები. სამი დღის წინ თუ მე იგივე რეალობას მიწინასთან მეტყოლებდი, რომ თურმე მე დემოკრატიაში ასე ვთქვათ მოვიკოჭლებ და უკუსვა აქ დემოკრატიას, დეზინფორმაციას ვეწევი ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ და აბსგავ საკითხებს ასე ვთქვათ ვახორციელებ, ხო? ეს ინფორმაციები დაპატიჟებამდე მაქვს და ამ დროს მე შენ კპატიჟებ, ხო? სამი დღით ადრე იგივე ინფორმაცია სამ დღეში ხო არაფერი შეცვლილა და სამი დღით ადრე მე შენ კპატიჟებ და გიწევ ამ ღონისძიებაზე და სამი დღის შემდეგ ამას ვაუქმებ, აი ეს არის ღიმილის მომგვრელი და პირდაპირი მინიშნება, რომ რატომ გაკეთდა ეს, რომ აი ეს უკვე პურსი რომ არის ინჯება და ეს აი რადიკალური ფთა, რომელიც არიცის რა ქნას ეხლა, ხო ხედავ განადგურისე უნდათ, რომ საზოგადოება გამოიყარონ ქუჩაში და რაღაცა დაანახონო, ვაიმე რუსეთში მივყავარ და უშველოთ საქართველოს და რომ არანაირი საარჩევნო პროგრამას ისინი არ ეწევიან, არანაირ არჩევნებზე ისინი არ საუბრობენ. ეს არის გეგმა, რომლის განხორციელებასაც აი მაკეინის ინსტიტუტი რაც ასე ვთქვათ რა მოსაზრებებს გამოთქვა, სწორედ ამათთან არის კავშირში. ამაზე ბევრი შეგვიძლია, ჩვენ ამაზე საუბრობთ. ეს რასაც ვამხედ ჩვენ საზოგადოებისკენ არის მიმართული. ამიტომ მოუწოდებ საზოგადოებას, რომ საზოგადოება თუ იქნება აქტიური და გამოვა არჩევნებზე მაქსიმალურად და მხარს დაუჭერს სამართლიანად ვიძახი იმ ძალას, რომელსაც ამ ქვეყნის ინტერესები აქვს პირველ რიგში და არაფრის დიდებით არ დათმობს ამ სუვერენიტეტს და არ იქნება ვასალი და არ იქნება ასე ვთქვათ დავალების შემსრულებელი, რაც ფაქტია, გამოჩნდა კიდევაც, რას ფთხოვდნენ ჩვენ, ხო, უკრაინის ომის დაწყების დროს, რას ითხოვდნენ მთელი ეს საზოგადოება, ეგრეთ წოდებული მეხუთე კოლონა და პარტიები, რომ რა უნდა შეგვესრულებინა, აი უკრაინასთან ერთად ჩავმულიყავით ომში, გავგეგზავნა მოხალისეები, სანქციები შევერთებოდი. ბატონო მიხელ, უკრაინა ახსენებს თქვენ და აი ჩვენ წინასწარმეტყველი საუბრობდა იმაზე და ბოლო დღეებში გუშინ და დღეს არის საკუთ წავე განცხადებების და ბრალდებების თემა, ის ბანერები, რომელსაც ქართული ოცნება იყენებს წინასაარჩევნოდ. პრეზიდენტმა ამას უწოდა კაგების სამჭედლოში დამზადებული პლაკატი და მინდა ციტატა მოგიყვანოთ უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებიდან, რომელმაც დაგმო ბანერებზე მათი მდგომარეობის ამსახველი ფოტოების გამოყენება. გმობზა დაუშვებლად მიიჩნევს უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის დაუნდობელი ომის საშინელი შედეგების ათასობით უდანაშაულო ადამიანის ტანჯვის და სისხლის, საეკლესიო სიწმინდეების და კულტურული მემკვიდრეობის დანგრევის სურათების პოლიტიკურ რეკლამაში გამოყენებას. ეს არის ციტატა მათი განცხადებიდან. მე მაინტერესებს, რა იყო თქვენი თავგზავნილი და რაში დაგჭირდათ ამ კადრების გამოყენება წინასაარჩევნო კამპანიის დროს? არა, ეს მე მგონი საზოგადოებისთვის ისეთ ცნობილი, ეს რეალობაა. ეს მთელი ზეწოლა, რაც ხორციელდებოდა ჩვენზე, პირადად ჩვენზე, რომ ჩვენ განგვეხორციელებინა ის მოთხოვნები, რასაც ითხოვდა ასევე უკრაინის ხელისუფლების მაღალჩინოსნები, რომლებიც პირდაპირ მოგვიწოდებდნენ, რომ გაგვესცნა მეორე ფრონტი, რომ ჩვენ ოკუპირებული გვაქვს ტერიტორიები და უნდა გამოვიყენოთ ეს შანსი, მე გიგაურმაც გაიმეორე და ლომჯარია ბომბების
ვიმა ინატრა რომ აი სიცხვილი თითქოს სიცხვილად მონათრეს ეს ჩვენი პრინციპული პოზიცია რომ არ დავთმეთ ჩვენი სუვერენიტეტი და არ შეუვერთით ამ პროცესებს ხომ რომ სანქციებს და მოხალისეების გაგზავნას იარაღის გაგზავნას და ასე შემდეგ ეს პირიქით უკრაინის ხელისუფლებამ შეურაცხყოფა მოაყენა ჩვენ სახელმწიფოს ელჩი გაიწვია ჩვენი ელჩი იყო ბოლომდე იქ ამერიკის შეერთებული შტატების და ბევრი დასავლური ასე ეს გასაგებია მაგრამ აი თქვენ რაში დაგჭირდათ ამისი ბანერებზე გამოტანა აი მას გეკითხებით დიახ ამას გიხსნით რომ ამას იმიტომ საუბრობ რომ არა ეს ჩვენი პრინციპული პოზიცია ანალოგიურ დღეში იქნებოდა ჩვენი ქალაქები და ჩვენი ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურა ერთ-ერთი ანალოგიურ პროცესში ვიქნებოდით ჩვენ აი ამ მოთხოვნებიდან გამომდინარე რასაც ითხოვდნენ ჩვენგან და ეს არჩევანი აქვს საზოგადოებამ ეს რეალობა არის ეს არ არის რაღაც ვირტუალური სამყარო სადაც აღ გონიათ რომ გახსოვთ როგორი მოწოდებები იყო აი ბუკა პეტრიაშვილი მახსენდება სულ და ეს ადამიანები ეს არასამთავრობო სექტორი და მთელი ეს პარლამენტის წინ შეკრებილი თითქოს საზოგადოება მაგას მოგვიწოდებდა რომ როგორი მხთალები ვართ შიშრები ვართ როგორ არ ვიღებთ მონაწილეობას როგორ არ ვერთვებით ამ პროცესში. აი აქ და თითქოს რუსეთი როგორი სუსტია და როგორ არ ვიყენებთ შანსს. ამაზე იყო საუბარი. აი ერთი წამი დაფიქრდით, რაიმე სახით რომ გადაგვედგა ეს ნაბიჯი, ასე ვთქვათ, რაღაც ჩვენ თავშიც ესე მომწიფებული იყო, რომ რა ვქნათ, კარგი, აბა დავთმოთ, რადგან მოგვიწოდებს ეს თელი დასავლეთი და ეს განვახორციელოთ. ამის შედეგზე გვაქვს საუბარი. აი ეს შედეგი დადგებოდა და უკრაინის ხელისუფლებას და ამ ადამიანებს რას მიმართა? ვიცი, აი გიუდათ ხათუნა სამნიძე, აქ ყოველ კვირას ჰქონდათ ბრიფინგი უკრაინის დროშებით. დღეს უფრო ძიმე მდგომარეობაშია უკრაინა. დაავიწყდათ უკრაინა? რა ხდება უკრაინაში? აი სწორედ ამის საპირწონედ ვიძახით. არახამია, რომელიც ყველა მათი ტელევიზიის სპიკერი იყო. მისი აღიარებათი ჩვენება, როცა რამოდენიმე თვეში უკვე ორ თვეში რომ ეს საშინელება გაჩერებულიყო და მზად იყო უკრაინა რომ სამშვიდობო ხელშეკრულებაზე ხელი მოეწერა. გახსოვთ? თავად აღიარა და ვინ ასე თქვა შეუშალა ხელი? ბატონი ჯონსონი ჩავიდა და პირდაპირ აღიარებს არახამია რომ პირდაპირ უთხრა რომ გააგზელეთ ომი. გადმოიტანეთ ეს ყველაფერი. იგივე მოთხოვნები იყო ჩვენზე, რომ ჩვენ ეს უნდა გაგვეხორციელებინა. და ეს ქალაქები, ეს იმ ნიშნის მოგებით კი არა ჩვენ ახლა უკეთესი მშვიდობა რო არის და უკრაინას ესე თქვა ამ მიზნით ესე რო უნდა გაყიდონ, რომ თითქოს რაღაც უკრაინის ძინა აღდეგარი ეს მიმართული. არა, ჩემო ძვირფასებო, საშინელება ხდება, გული მიკვდება და როგორ შეიძლება ნორმალურ ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანს ეს ყველაფერი მოწონდეს ან უხაროდეს ამდენი სხვერპლი? ამაზე გვაქვს საუბარი. ვინ არის ასე თქვა მომხედე? ხა არასამთავრობო ორგანიზაციებზე საუბრობდი, ძალიან მნიშვნელოვანი გუშინაც განვაცხადე და რაღაცა გვერდზე გაწია მედია მას და ძალიან მინდა რომ ამას ხაზი გაუსვა. რას უყურეთ? უკრაინაში არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები განთავისუფლებული არიან ასე თქვა ჯარში და ომში წასასვლელად. გესმით ეს რას ნიშნავს? აი გადმოიტანეთ ეს ყველაფერი. ვინ შეეწირება აქ რომ ომი დაიწყოს? ეწირება ანწუხელიძე, ეწირება შინდისის გმირები და ეწირებიან ის ჩვენი ღირსეული გმირი ახალგაზრდები და ისა ჯარისკაცები. და ეს ადამიანები ესევე დაიცავენ, მათი პატრონები წაიყვანენ ან ამერიკაში და დასავლეთში და ან ფარს გაუკეთებენ. აიძულებენ რომ კანონი მიიღო რა, ისინი არ მონაწილეობდნენ, როგორც 2008-ში გარბოდენ 80% მათი წითელ ხიდზე იდგა. აი ამ რეალობას ვეუბნებით, რომ ეს არის საშინელება, რა თქმა უნდა, და სწორედ ამას მოვერიეთ ჩვენ და ეს დავანახეთ, რომ რას ნიშნავს პრინციპული პოზიცია და ეს განსხვავება არის და არა იმის დაკვირნება ლუისა უკრაინის სახელმწიფოსი. აი ეს უნდა გაიგოს ჩვენმა საზოგადოებამ. გასაგებია თქვენი შეფასება. მადლობა ჩართვისთვის. მიხეილ ყაველაშვილი, ხალხის ძალის დეპუტატი და ქართული ესობის სის პირველი 20-ეულის წევრი პასუხობდა დღის კურიერის კითხვებს. ამით ჩვენი გამოშვება დასრულებულია, მაგრამ დღის კურიერი გემშვიდობება თვალამ და ჩვენ შაბათსაც პირდაპირ ეთერში ვართ. დროებით.